თქვა მას რომ აქ ისაც მოვედით ის გავაკეთოთ. ჩვენი მიზანი აქ მოსვლის ერთი იყო ის რომ აი ესენი რაკავში აღმოჩენილა ყველანი ვინც ამას ისახურებენ და მეორე ეს არის ჯაჭვი და ბოქლომი რომელიც აუცილებლად დარჩეს ბიძინა ივანიშვილის სახლთან იმის ნიშნად რომ თუ კი ის დროზე არ მოეგება გოლს თუ კი ის არ შეასრულებს თავის პირობას და არ დანიშნოს არჩევნებს პროპორციული წესით რიგარეშე და სამართლიანად ამ შემთხვევაში მისი ბედი და მისი მომავალი იქნება ზუსტად აი ეს იქნება ბოქლომი და იქნება ჯაჭვი ის აუცილებლად ციხეში გააგზავნებს თავის მოღვაწეობას